ვარ გიორგი კვესელა, ვარ 8 წლის. ვსწავლობ მერვე საჯარო სკოლაში. ჩემი საყვარელი საქმიანობაა ფეხბურთის თამაში. სულ ახლახა დავიწყე ბათუმში თამაში. ჯერ პოზიცია შერჩეული ბოლომდე არ მაქვს. ისე მე მინდა ვითამაშო ნახევარ დაცვაში. მე ფეხბურთის თამაში დავიწყე 5 წლის ასაკში. სულ ვთამაშობდი ეზოში და ეხლა გავხდი პროფესიონალი. მე ყველაზე კარგად გამომდის მატაობა. გამოსასწორებელი მაქვს ზუსტი პასი. ბათუმში ჩემი მწვრთნელია გიგა ბრუაშვილი. ცოტა სერიოზულია, მაგრამ უფრო მხიარული. რო გავიჟდები, მასავით ვითამაშებ კარგად ფეხბურთს. ჩემი საყვარელი ფეხბურთელი არის კვარაცხელია. საყვარელი გუნდია პსჟ. საქართველოს ნაკრებში მინდა ვითამაშო 8 ნომრით. უკვე სამჯერ მქონდა შეჯიბრები. ყველაზე კარგად ამოვახსოვდა დელფინებთან მატჩი. კარგად ვითამაშეთ, მაგრამ პენალტებში წავაგეთ. მე ერთი გოლი გავიტანე პენალტების სერიაში. 6 წლის რო ვიყავი, მაშინ გადავწყვიტე ყოფილიყავი ფეხბურთელი. ბავშვობაში მინდოდა გამოსულიყავი მოჭხობარი. მე ვაპირებ ფეხბურთი ვითამაშო 30 წლამდე. კარიერის დასრულების შემდეგ გავხდები მეხანძრე. მიყვარს ჩემი სკოლა, იმიტომ რომ კარგი მასწავლებელი და კარგი კლასელები მყავს. ჩემს კლასში ყველაზე მხიარული არის სანდრო მამულაძე. ყველაზე ჭკვიანი არის ალექსანდრე სანაძე. ყველაზე მშვიდი არის ნინი ხურცია. მე ვარ ყველაზე ნიჭიერი და კეთილი. ჩემი საყვარელი საგანი არის ქართული. საყვარელი მასწავლებელი არის ვერიკო მჟავია. იმიტომ მიყვარს, რომ კეთილი არის, მზრუნველი, გეხმარება. ეხლა მინდა ვიყო 18 წლის, იმიტომ რომ ფეხბურთზე მარტო წავიდე. სახლში ვცხოვრობთ მე, ჩემი ძმა, დედა და მამა. კიდე მინდა მყავდეს ერთი პატარა ძმა. ჩემი ძმა არის 6 წლის და ქვია იოანე. ის არის კეთილი, ცელქი და ზოგჯერ ნევრების მომშლელი. ნევრებს მიშლის, როცა თამაშობ და რაც მინდა იმას არ მაძლევს. ჩემი აზრით იოანე რო გაიზრდება გავა პოლიციელი. მამიკო არის კეთილი, მზრუნველი და დამხმარე. დედიკო არის ლამაზი, ჭკვიანი, თბილი, მოსიყვარულე, გულთბილი. ძალიან მიყვარს დედიკოს გაკეთებული პიცა. ჩემი ცოლი ყველაზე გემრიელად გააკეთებს სუფს. ახლა შეყვარებული იმიტომ არ მყავს, რომ მინდა რომ მარტო ვიყო. ცოლს რომ მოვიყვან ვიქნები 25 წლის. შვილებს დავარქმევ ლაზარეს და არას. ჩემს ცოლს დავარქმევ ნინოს. მიყვარს მულტფილმების ყურება და ჩემი საყვარელი მულტფილმი არის ჩექმებიანი კატა. ჯადოსნური ჯოხი რომ მქონდეს, მექნებოდა ფრენის სუპერ ძალა. წინა მონაწილემ დამიტოვა შეკითხვა: ვისთან ერთად გავფრინდებოდი კოსმოსში? მე კოსმოსში გავფრინდებოდი ჩემს ძმასთან ერთად. შემდეგ მონაწილეს ვუტოვებ შეკითხვას: რა არის მისი ოცნების საჩუქარი? მაგალითად, ჩემი ოცნების საჩუქარია ტელეფონი Samsung-ი. ბედნიერება არის საჩუქარი, დედიკოს ჩახუტება, მეგობრებთან ერთად თამაში. მე ვარ ბედნიერი ადამიანი.